Redmond-ის დავალებებიდან პირველი რიგში რაც მივიღეთ იყო ის რომ წარმოგვაჩინა ამ მულტიფუნქციური ქვაბის ფუნქციები, რა ქონდა ღირებულებები და პირველ რიგში გაგვეტესტა რამდენად მართლა ასეთი ღირებული იყო თუ არა. რადგან ჩვენ შეგვხვდა სწრაფ სახარში, გავედით და სამოგზაუროთ, რაშიც დაგვეხმარა ეს სწრაფ სახარში, იმიტომ რომ ძალიან მარტივი სატარებელია და ანუ ამ ერთი დანადგარით შეგვეძლო მოგვეხარშა, მოგვეთუშა თერმულად დაგვემუშავინ ან შეგვეწვა, ანუ ბევრი კერძი დაგვემზადებინა ერთი აპარატის გამოყენებით და აი ზუსტად ეს გავტესტეთ, რომ რამდენად მარტივი სატარებელი იქნებოდა და რამდენად ბევრ ფუნქციას შეასრულებდა ერთი. პირველ რიგში გადავწყვეტეთ, რომ ბოსნეულის თერმული დამუშავება გამოგვეყენებია ძირითადად, იმიტომ რომ ანუ გარემო პირობებში ძალიან გვიჭირს ხოლმე როგორც წესი ბოსნეულის მომზადება. თერმულად დავამუშავებთ ორ თქლზე და რისთვისაც როგორც მოყვა რეცეპტების წიგნი გამოგვადგა ზუსტად 57 რეცეპტი. ბოსნეული დაუჭერით მზად არის, ჩავდგავთ ქვაბში და დავაყენებ შესაბამის პროგრამაზე და მზად იქნება 5 წუთში. Ну, რადგან ბოსნეული უკვე მზად არის, ამ შემთხვევაში გამოვიყენებ შეწვის ფუნქციას. ჯამში ან ყველაფერს დაჭიტა დაახლოებით 10 წუთი, მეტი ნამდვილად არა და რაც მთავარია, ყველაფერი მომზადდა დამატებითი ცხიმის გარეშე და რის გამოც მხოლოდ წყლით გაირეცხა ქვაბი და მაქვებაც მარტივი იყო მოსახლე. გავსინჯოთ ხო? გავსინჯოთ. ფოტოები მზად ქვაქ უკვე და გამზადებული პოსტი მაქვს, დაუპოსტა პირდაპირ ინსტაგრამზე. დაუპოსტე და სტორიში თუ გადააზიარებ, კარგი იქნება. Redmond-ის ეს ნივთი არის ბავშვებისთვის და დედებისთვის ფანტასტიკური მართლაც, იმიტომ რომ ძალიან კარგი არის სტერილიზაციისთვის, ბოთლის იქნება ეს თუ საწავო არა სტერილიზაციის, ანუ ჯანმრთელობისთვის არის ძალიან კარგი. ჩემი დავალება სწორედ ამ ნივთის პოპულარიზაცია იყო, ასე ვთქვათ. ეხლა ვარ ჩემ სამზარეულოში და გადავწყვიტე რომ მოვამზადო ფაფა. ამაში დამეხმარება Redmond-ის ეს მულტიფუნქციური ქვაბი. ჩვენ ეხლა მოვამზადებ დათასთვის ყველაზე საყვარელ ფაფას, ეს არის ბრინჯი ფაფა, ხოდე? ერთი კოვზე ბრინჯი ვფიქრობ, რომ დათასთვის ამ საუზმეზე იქნება საკმარისი. ძალიან ცოტა რძეს დავასხამ, რომ მოხარშვისთვის იყოს საკმარისი და გავითვალისწინოთ, რომ ფაფის მომზადების შემთხვევაში თავი უნდა დავტავოთ ღია. ფაფა უკვე მზად არის, 15 წუთში გამზადდა. ჩვენ ვერც გავიგეთ დროის გასვლა, ვითამაშეთ და მოდი დავაგემოვნოთ ახლა ჩვენი გაკეთებული ფაფა, ხოდე? ესეთი გამოვიდა. აბა გავსინჯოთე. როგორია? უკვე მზად მაქვს მასალა და სწორედ ახლა განვათავსებ ჩემ ინსტაგრამის გვერდზე ჩემს ფოტოს და ვიდეოს. მე გადავწყვიტე რომ მომემზადებინა ისეთი დიეტური ჯანსაღი და ამავე დროს გემრიელი სადილი, რომელიც შეინარჩუნებდა ყველა იმ თვისებას Redmond-ის ქვაბის მეშვეობით, რაც გვინდა რომ ჩვენ განსაკუთრებულად იმ ადამიანებმა, ვინც ვარჯიშობთ, მივიღოთ ის, რომ ის ცილა, ის მინერალები არ დაიკარგოს მომზადების პროცესში და გარდა იმისა, რომ ძალიან ჯანსაღი საკვები გამოგვივიდა, გემრიელიც იყო, შეგიძლიათ მერწმუნოთ. რადგან ჩვენ ჯანსაღყვებაზე გვაქვს აქცენტი და ამისთვის ძალიან კარგ საშუალებას გვაძლევს Redmond-ის ინდუქციური მეთოდით ქვაბი, დღეს მე მოამზადებ ქათმის ფილეს, მოთუშულს, სუნელებით და შემდეგ უკვე დაუმატებთ ბოსტნეულს. ცოტა მოგვიანებით, იმიტომ რომ ბოსნეულს ბევრად უფრო ნაკლები დრო ჭირდება, ვიდრე ქათმის ფილეს. დრო ჩართულია და ეხა ველოდებით და იქამდე ვამზადებთ ბოსნეულს.
სულ ჯამში დაგჭირდა 25 წუთი. Რა ძალიან ცოტა დრო არის ესეთი ჯამთელი და თანგემრიელი კერძის გასამზადებლად. დავაგემოვნოთ რა გამოვიდა. Ვერჩნდები. Радган, чем и фото обидца, видео цукуем задари, чем или я твой интендант стребит, а тут чем Инстаграм гвердце.